ერთი ორი გისმენთ, რა მის სამარძე გასაჭიროება დახმარება? გამარჯობათ. დავყაროთ, კაცი გახდეთ სულაკი მარკეტი. რომელი ქალაქი? თბილისი. რა აწუხებს პაციენტს? ზუსტად მომიყევი, რა ხდება? ახალი ოპერაციაა და გული წავიდა. უგონოა ახლა? არა, ეხლა არა, მოსულა. ბაბუა ჩემია ხუტინა ქირთაძე. 68. ეს ქონი საკონტაქტოა საჭიროების შემთხვევაში დავრეკავთ? კი, ჩემი მეია. თქვენი გვარი სახელი? ნია კახიშვილი. ნია, გადაცემული არის ჩვენგან და როგორც იქნება საშუალება გამოვლენ. კარგით, მიღებული არის, დაელოდეთ.